აქ წყალი დუღდა და აქ იხარშება ღორის ხორცი, რომელსაც მერე პირველი წლის მერე რო წამოდუღდება, კერები ცოტა რომ მოიხარშება, ჩაემატება კარტოფილები. აქ იტანება ეს, ეხლა წყალი უნდა ავადუღო. დიდი ხანია ეს არ დამილევია და მომინდა რატომღაც აი ამ ჭიქაში, ნახეთ. ხო და კარტოფილიც გავრთალე. მერე ცოტა კიდე მოვასვამ თავი და ძალიან გავცრებულები გამეფუნაც გადამიტანო, სიცხე არა მაქვს. მაშინ მქონდა 37 და 2, 3 და მერე გამიარა. მაგრამ ეხლა ძალიან გრიპი მაქვს. მაგრამ საერთოდ მაინც დავაობორტე. დღეს სასუფთაველში ვიყავ, სადაც მიხართ ხოლმე ესე ჩემსავით, რომ დიდად დალაგებულში იყავთ ცუდად. იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ცუდად ხარ და შეიკარი დიაჟა ეგ გიშლით ნერვებს, პლუს არეულიც რო იყოს, ხო წარმოგიდგენიათ რა. ის ახლა ყოველდღე თუ არ გავაგე, რა ვიცი, სულ მთელი სწავლება უნდა სულ. ხო დე. გიხარშავ ჯერ. ყავა უკვე ჩავყარე. ეხლა წამოდუღდება ჩაიდანი და იმედია მესიამოვნება. ეს რიზას ვიცერალური აქ რატოა ვერ მივხვდი. არ დუღდა. ეს ეყოფა. აუ, ტასო მაგ სიმღერამ არ დამიბლოკოს ვიდეო. ესე. რაო დე? მეგობრებო, მე უკვე დავგეგმე ჩემი დაბადების დღე და რა დედი? მე უკვე დავგეგმე ჩემი დაბადების დღე და გადავწყვიტე ჩემმა მშობლებმა წამიყვანოს ოთხ ბავშვთან ერთად კახეთში დასასვენებლად და მივაგრავებ ჩემ პულს. უნდა ავაგრავო 300 ლარი. ეგ რისთვის გინდა დე? ეგ მინდა ჩემთვის და სანამ წავალთ, იქ წავალთ მე წავალთ მანამდე მე და ჩემ და ქალები ისთ ფრონტში. მერე? ყოველს დავუყობ 30 ლარებს. ჩემთვისაც 30 ლარს დავიტოვებ და რაც ფული რაც დამრჩება, მაგასაც თან კახეთში წავიღებ და თუ რამ მომეწონება ვიყიდი. კახეთში? კახეთშიც ვიყიდი და დავტოვებ კიდეც და რაღაცებს ვშოპინგებ იქ. ალბათ რაღაც ესეთებს რა. აი სუვენირებს. ფუფულა სათამაშო. აი როგორც ქვიშებია, ქვიშები. რამე ხელის კრემები და რაღაცა. ტასო, რა შენ სათამაშოებზე რა გადაწყვეტე, აბა გითხარი. ჩემ სათამაშოებს მეგობრებო, რაც შეეხება გადავწყვიტე, ჩავალაგო და ვაჩქო ჩემს პატარა მეგობარს. კაი ხდე, შენი ყველა თორჯინა ხო? შენ აღარ თამაშობ უკვე. ჩემი ყველა თორჯინა უნდა ვაჩქო ორის გარდა, იმიტომ რომ ეგ ორი ძალიან მიყვარს. კაი, ჩემო. და ერთი სამი არ უნდა ვაჩქო, იმიტომ რომ ერთი ცალი ჩემიდის არის. რომელი? ის მარწვის ბანანი. აა. მარწვის მინიონი, ბანანი. კაი, ცემო ცხოვრება. მაკარონს ელოდები? ეხლა კიდევ ვნახოთ რა მომიტანა ჩემმა ქმარმა უნივერსამიდან. ესეთი პელმენი, ციმბირული, ზარეულის. ყველაზე კარგია თუ როგორ ამბავი. სოსისი ივერია ყობებით, ესეც გემრიელი და ლიდერბო. კიდევ ესეც ვარენიკი კარტოფილის დიდგორი. ესე იგი 800 გრამიანია ეგ. და კიდე არის აი ვაჭოს ვარენიკები სწორი, ისე საერთოდ გვისინჯია და უნდა მოვხარშო და ვნახოთ. რა წერია? გაყინული ვარენიკი ხაჭაპი. ეს არის ფასი. გაქვს კამპოტები. კომპოტების მანაში ვეყავთ ჩემთვის კომპოტი. ო, ეს ნახეთ. სავსე შვინდებით. მეორე შვინდი. აი ნახეთ. 3 ლიტრიანში აღარ იყო? აღარ ყოფილა შვინდის. არაჟანი, რომელიც ეხა დაგვჭირდება ამაზე. და აი აქ არის კიდე წყლები. ყოველდღიურად დასალევად, ეგეთ გათმისებს ყოლებს თითქმის, მე უფრო არა. მაგრამ ისეც მიყვარს. ნო საიმოს, ნო, ანუ კრამისას ეხლა ვსვამ, იმიტომ რომ ცივდება და ზაფხულში ნათლად შევასარდო. ნაბეღლავი, ესეც ნო, ზამთრის ნაბეღლავი და საიმო. აი ისინია სულ. ესე რომ განვალარდო. მერე ცივებია. ცივია გარეთ ეტყობა. ეს კაია უკვე ბოთლებში რო გადასხმა აღარ დაგვჭირდება. კაი ბოთლებია სხვათა შორის ესენი. აი ზაფხულში წყალსაც ვტხოვ ხოლმე ამით ბაცილაში. კარგი ფებავრება ღამეებს შევალაგებ. ჯერ ისე ცუდად ვარ, არ გამოკეთებულ ვარ. იმედია მალე გამიდის ბოლომდე და ხალისიც გამიბრუნდება, ვიდრე უფრო ცუდი ვერ ვიღებ მაგის გამო. ისეთი ისე ხშირად როგორც მანამდე ვიღებდი..